Ჩვენ სპეციალურად შევარჩიეთ ოზურგეთში ეს ადგილი. ეს არის ტრადიციული საწარმო ადგილი, სადაც 1500 კაცზე მეტი იყო დასაქმებული გარკვეული პერიოდის წინ. აქ იყო ჩაის ფაბრიკა, აქ იყო წვენების ქარხანა, აქ იყო კანფეტების ქარხანა და დღეს ეს ყველაფერი გავერანებულია და ეს არის გარკვეულწილად სიმბოლო იმისა, რაც ხდება მთელ საქართველოში, როდესაც სოფლებში, დასახლებულ პუნქტებში, იქ სადაც ხალხი მუშაობდა, დღეს არცერთ საწარმო აღარ არის. Да, ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომ თვითონ სოფელში თვითონ საწარმო მაინც ფუნქციონირებდეს, თვითონ დასახლებულ პუნქტში თვითონ მინი ქარხანა მაინც მუშაობდეს, იმისთვის რომ ადამიანებს ჰქონდეთ დასაქმების საშუალება, რაც საბოლოოდ გახდება იმ მიზნის მიღწევის შესაძლებლობა, რასაც ქვია შეძლებული ოჯახი, სოფლა და ქალაქი, რაც არის ჩვენი მიზანი, ჩვენი გეგმა ამარჩევნებზე. ჩვენ დღეს კონკრეტული შედეგები გვინდა წარმოვადგინოთ იმისა, თუ რა ხდებოდა ბოლო წლების განმავლობაში, რა სტატისტიკა გვაქვს და რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგეს, რომ ეს რეალობა შევცვალოთ. ავამუშაოთ ჩაის ფაბრიკაც, ავამუშაოთ გადამამუშავებელი მრეწველობაც და რაც სავარია, დავასაქმოთ ხალხი.